სოფელ ჩელტაში ხარვეზებით აშენებული ხიდის დემონტაჟი და ახლის აგება 2016 წლის პირველ კვარტალში უნდა მომხდარიყო, თუმცა სამუშაოები ამდრომდე არ დაწყებულა. ადგილობრივების თქმით, იმის გამო, რომ სატვირთო ავტომობილები ხიდით ვერ სარგებლობენ და ზიანდება შემოვლითი გზა, საქაურები ამბობენ, რომ ზამთარში ყინვებისას არაპროპორციული ხიდის გამო რამდენიმე მანქანა დაზიანდა. ხიდის მშენებლობისთვის საჭირო საგზაო დეპარტამენტმა 53.400 ლარი დახარჯა. სოფელ ჩელტაში კიდევ ერთი ინფრასტრუქტურული სამუშაოს დასრულებას ელოდებიან. გასულ წელს მეწყვეში შედეგად დანგრეული საყრდენი კედლის მშენებლობა ამდრომდე არ დასრულებულა. რატომ გაჭიანურდა სოფელში მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები და რა პოზიცია აქვს აჭარის საგზაო დეპარტამენტში? ვრცლა თემის დეტალები მაცდეს მთავარ გამოშვებაში ცხრის ნახევარზე. აქ ვერც პრინციპიანი გამეივლის, ვერც დიდი მანქანა გამეივლის. ეს სოფელია, მშენებლობა ბალახის მოტანა თუ ხრეშის თუ სილის, ამას დიდი მანქანა უნდა ხო? პატარებს გუჭის გავლა. მეზობელმა ამ ხიდის კეთების დროს სახლი დაასხა, თლათ გზები დაანგრია ჩამოულაში. ისაა საშიშროება, რომ ბავშვები დადიან, მანქნები დადიან, რა ვიცი, მინმე ნასვა მარგია, რომ არ გადავარდეს ეგა, პროსტოდად დროულათა გასაკეთებელი ძალიან დიდად გეიწილა საქმე. 2 მეტროსო შემოვალთო შიგნითო და კიდევო ჩამოვასხამთო და 2 მეტრო რომ ახან ჩამოთხარონ, ტრაქტორმა რომ ჩამოთხაროს, აი ჩამოსკდება, აი წევა ვაფშე, აი გზა.